სიტყვები, რომელიც პოლონეთის პრემიერმა წარმოთქვა, რომ ევროპის მხრიდან საქართველოს მხარდაჭერა იქნება პროპორციული საქართველოს რეპუტაციისა, როგორც ევროპული დემოკრატიული სახელმწიფოსი, ეს არის პირდაპირი მინიშნება იმაზე, თუ რამდენი რამგვა გასაკეთებელი საიმისოდ, რომ საერთო ევროპული პოლიტიკას საქართველოს მიმართ ქონდეს საერთო ბაზა. დიალოგი შედგა შიდა პოლიტიკურ საკითხებზეც, ვილაპარაკეთ, რა პრობლემები სინდგას ქართული დემოკრატია, რა არის აუცილებლად განსახორციელებელი, რომ არჩევნები ჩატარდეს სამართლიანად და საკმაოდ დიდხანს და ხანგრძლივად ვილაპარაკეთ იმ საფრთხეებზე, რაც საქართველოს წინაშე დგას ოკუპირებულ ტერიტორიებზეც და ჩვენს ინტეგრაციის პროცესებზე ევროპულ სტრუქტურებში. ჩვენ ძირითადად საუბრობდით იმაზე, რომ საქართველოს აქვს საგარეო საფრთხე და ჩვენი უსაფრთხოება ჩვენი პარტნიორების გარეშე შეუძლებელია რომ იყოს დაცული და პოლონეთის როლი ამ საქმეში ძალიან დიდია.